მოკლება დები გვაქ ძალიან ამბიციური გეგმები გვაქ სტრატეგიები დასახულია ამოცანები დასახულია ეხლა მთავარია ამ სტრატეგიების ოპერატიული მართვა ყველა ამოცანის დადგენილ დროში აღსრულება რა თქმა უნდა ყველაფერს თავდაპირველად უძღვის სტრატეგიის შექმნა და ბატონი გოგას ძალიან ძლიერი მხარე იყო სტრატეგიების დამუშავება, შექმნა და ჩამოყალიბება, ამაში ჩვენ ყველანი ვიღებდით მონაწილეობას. ხადია ეს არ არის მარტო ერთი მინისტრის და ერთი სამინისტროს ამოცანა, მთლიანად ეკონომიკური გუნდი აკეთებს ამ სტრატეგიების ჩამოყალიბებას, ამას გარკვეული დრო სჭირდება. ეხლა დადგა დრო, როდესაც ეს სტრატეგიები უფრო სწრაფად, უფრო ეფექტურად უნდა დავიყვანოთ თითოეულ ოჯახამდე. აი აქ ვხედავ მე ჩემს როლს.